Ilia Ჭავჭავაძე არის ის პიროვნება და ის მოღვაწე, რომელიც დგას ახალი ქართული ეროვნული თვითშემეცნების და ახალი ქართული კულტურის სათავეში. Ინდივიდუალური დონე იქნება ეს, საზოგადოებრივი ეროვნული თუ აწუკვე სახელმწიფოებრივ დონეზე, აი ამ თვალსაზრისით, ჩვენ არსებითად ვცხოვრობთ იმ იდეოლოგიურ და ღირებულებით სივრცეში, რომელსაც სათავე ილია ჭავჭავაძემ და თერგდალეულებმა დაუდეს. Ილია ჭავჭავაძე არის საქართველოში ლიბერალურ-დემოკრატიული იდეოლოგიისა და ღირებულებითი სისტემის დამფუძნებელი ნაციონალური ლიბერალიზმისა, როგორც ამას არჩილ ჯორჯაძე უწოდებდა, და არა ლიბერალური ფუნდამენტალიზმისა. Იმავდროულად ილია ჭავჭავაძე არის ჭეშმარიტი ნამდვილი ნაციონალიზმის დამოუკიდებელი საქართველოში და არა შოვინიზმისა, არა ეთნოცენტრიზმისა და არა პროვინციული პატრიოტიზმისა. Და რაც მთავარია და რაც არსებითია, აი ეს ორი იდეოლოგია, ეს ორი ღირებულებითი სისტემა ილიას აზროვნებაში და ილიას შემოქმედებაში მოცემულია როგორც ერთი მთლიანი ორგანული, ერთი მეორისაგან გამომდინარე მთლიანობა. Უბრალოდ თუ ვიტყვით. Და ეს პროცესი საქართველოში დაიწყო 19 საუკუნის 60-იან წლებში, როდესაც ილია ჭავჭავაძე არსებს ჟურნალს საქართველოს მოამბე. Და ამ ჟურნალით, ჩვენ რომ გავიმეორებთ პავლე ინგოროყვას სიტყვები, არსებითად იხსნება ახალი ხანა ქართული საზოგადოებრივი ცხოვრებისა და ქართული კულტურისა. Ამ ჟურნალში ილია ჭავჭავაძე ბეჭდავს პუბლიცისტურ ტექსტ, პროგრამული ხასიათისა და მნიშვნელობის ტექსტ საქართველოს მოამბეზე, რომელშიც ჯერ ერთი იძლევა თანადროული ცხოვრების ღრმა და საფუძვლიან ანალიზს და ამავე დროს ქართულ ჟურნალისტიკას, ეროვნულ პრესას აძლევს იმ მიმართულებას, შეიძლება ითქვას იმ კალაპოტს, რომელშიც დაახლოებით 3 ათეული წლის განმავლობაში მიედინებოდა საქართველოში როგორც პრესის, ისე ზოგადად ქართული საზოგადოებრივი ცხოვრება. Აი რას წერს ილია ჭავჭავაძე ამ ტექსში. ყველა, ვისაც კი თვალებს რამე არ აქვს ჩამოფარებული, ხედავს, რომ დრო იცვლება. დროის ცვლილებას თან მოსდევს ცვლილება წესისა, ცვლილება ჩვეულებისა, ცვლილება ტრადიციებისა, ცვლილება ენისა, რომელიც ყოველივე ამის გამომხატველია, და განვითარების პერსპექტივა აქვს მხოლოდ იმ საზოგადოებას და მხოლოდ იმ ერს, რომელიც ალყოს აუღებს დროის ცვლილებებს და მოძებნის ადეკვატურ პასუხებს დროით განპირობებული გამოწვევების გასააზრებლად და დასაძლევად. ხოლო ის, ვინც დროს ჩამორჩება, როგორც ილია ამბობს, მიჩანჩალებს სამარისაკენ და ბოლოს აღიგვება დედამიწის ზურგიდან. Ანუ ილია ჭავჭავაძის მთელი მისი თაობის თერგდალეულების დამსახურება, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დამსახურება არის სწორედ ეს დროის ადეკვატური აღქმა. Ამას გარდა ილია ჭავჭავაძის საქართველოს მოამბემ საფუძველი დაუდო, მერე გაზეთმა დროებამ გააგრძელა ეს პროცესი, სასიცოცხლო მნიშვნელობის მოვლენას ჩვენი ახალი კულტურის ისტორიაში. ეს არის ის, რომ არისტოკრატიის წიაღში ფორსირებულად იშვა ახალი საზოგადოებრივი ფენა, ინტელექტუალური ელიტა, რომელმაც თავის თავზე აიღო, თვითონ ილია სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენი დაცემული ეროვნული ბინაობის აღდგენისა და ფეხზე დაყენების ისტორიული მისია. Მე როგორც ვთქვი, ილია ჭავჭავაძე არის დამფუძნებული ნაციონალური ლიბერალიზმისა, მაგრამ მას შემდეგ, რაც საქართველოში და ზოგადადაც ლიბერალიზმი მოწყდა თავის კლასიკურ საწყისებს და იქცა პოლიტიკის იარაღად და იქცა საწინააღმდეგო აზრის, საწინააღმდეგო პოზიციის დათრგუნვის მანიპულაციურ ინსტრუმენტად, ილია ჭავჭავაძე რასაკვირველია დაუპირისპირდა ლიბერალიზმის პროფანატორებს, ლიბერალიზმის გამყალბებლებს. ჩვენს დღევანდელ ლიბერალებს გამვლელ გამომვლელი თავს თუ არ დაუკრავს, ეს ილია სიტყვებია, და მუხს არ მოუყრის, ყველანი უვიცები და ყველანი რეტროგრადები ჰგონიათ. დროა გონს მოვიდეთ, დროა ჭკუას მოუხმოთ და სათანადო პასუხი გავცეთ ლიბერალიზმის ამ, როგორ ამბობს ახლავე გეტყვით, ამ ცრუპენტელა ლიბერალებს, რომლებიც ცდილობენ, რომ
პირში ბურთი ჩაგჩარონ და ამით თავიანთი ოიმპაზობა, თავიანთი ორპირობა და თავიანთი ცალგულობა მიაფუჩეჩონ და მას ლიბერალიზმის კალთა გადააფარონ. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ილია ჭავჭავაძის პუბლიცისტი გაზრდა მსჯელობთ დროთა კავშირის პრობლემა ილია ჭავჭავაძის პუბლიცისტურ წერილებში. Აქ ძალიან ძნელი არის საზღვრის გავლება ისტორიის კვლევასა და ისტორიის პუბლიცისტურ გააზრებას შორის, მაგრამ ამას ახლა თავი დავანებოთ. წერილში დავით აღმაშენებელი ილია ჭავჭავაძე აყალიბებს ისტორიასთან მიმართების კონცეფციას და ამბობს ასეთ რამეს, რომ გავაშინა არსოთ, ახლა ციტატას ვერ დამემოწვებ. Ნებისმიერი ერის, ნებისმიერი საზოგადოების მომავალი მნიშვნელოვან წილად მისი სიცოცხლის უნარიანობა და მისი მოქმედების უნარიანობა მნიშვნელოვან წილად არის დამოკიდებული მის დამოკიდებულებაზე საკუთარი ისტორიის მიმართ. Და ილია ჭავჭავაძესთან მოცემული არის ორი უკიდურესობა. ერთი, როდესაც ისტორია არის აღქმული როგორც ჩაკეტილი დრო და ჩაკეტილი სივრცე, ერთგვარი სარკოფაგი, სადაც შედიხარ და იქ ცხოვრობ, და ეს არის მოკლე გზა თვითგანადგურებისგან, და მეორე არის ისტორიისგან დისტანცირება, ისტორიის ფესვების გაწყვეტა. ეს არის მეორე უკიდურესობა, რომელიც აგრეთვე არის მოკლე გზა თვითგანადგურებისგან. Ანუ მეტაფორულად რომ ვთქვათ, ფიგურალურად რომ ვთქვათ, ილია ჭავჭავაძისათვის ისტორია არის არა მზერა უკან, არამედ არის მზერა წინ. Და ხდება მის ნაწერებში ისტორიის აქტუალიზაცია, ანუ ისტორია არის ის საგანძური, ისტორია არის ის ცოდნის სალარო, ცოდნის მარაგი, საიდანაც ჩვენ ამ ცოდნას, ამ გამოცდილებას ვიღებთ და ვიყენებთ დღეს არსებული პრობლემების გააზრებისთვის, დღეს არსებული პრობლემების დაძლევისთვის და მომავლის სწორი, ოპტიმალური კონსტრუირებისთვის. Ერთი სიტყვით უნდა ითქვას, რომ აი ილია ჭავჭავაძის მისი თაობის, თერგალეულთა დიდი თაობის მაგალითი ჩვენ გვეუბნება რას, რომ აი ინდივიდუალურ დონეზე, კოლექტიურ დონეზე, საზოგადოებრივ დონეზე, სახელმწიფოებრივ დონეზე, ხა დრო შეიცვალა, მოხდა ტრანსფორმაცია უამრავი რამისა, მათ შორის იდეოლოგიური საფუძველია იგივე. Და აი ჩვენ შეიარაღებულნი ილია ჭავჭავაძის მისი თანამოაზრეების უკვდავი მემკვიდრეობით უნდა გავაკეთოთ ის, რაც ამ თაობამ, სახელმწიფოებრიობას მოკლებულმა, სუვერენიტეტმა დაკარგულმა საზოგადოებამ გააკეთა. Და რა არის ეს, რაზეც ჩვენი მომავალი არის დამოკიდებული? Ეს არის თვითორგანიზებული, დროის მიმართ ადეკვატური და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, იმედისა და პერსპექტივის განცდის შეიარაღებული საზოგადოების მშენებლობა.